ვფიქრობ, რომ წერილებით ურთიერთობაზე უფრო მნიშვნელოვანი არის პირადი კონტაქტები, აქედან გამომდინარე დარწმუნებული ვარ, რომ ის ვიზიტები, რომელიც დაიგეგმება და იგეგმება უკვე მაღალი თანამდებობის პირებისა ვაშინგტონში, იქნება კარგი შესაძლებლობა იმისთვის, რომ ყველა დაინტერესებულ პირს, მათ შორის კონგრესმენებს, მიეცეთ მკაფიო ზუსტი ინფორმაცია ქვეყანაში მიმდინარე პროცესების შესახებ. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან ნებისმიერი სახის გამოხმაურება. ჩვენ ძალიან ყურადღებით ვეკიდებით მათ რეკომენდაციებს, მათ რჩევებს. ძირითადი მიზანი გახლდათ ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებული უმძიმესი სიტუაციის გაცნობა ევროპარლამენტარებისთვის, მათ მიეწოდათ ამომწურავი ინფორმაცია. ბუნებრივია, იყო იქ რამდენიმე კითხვა, რომელიც სახალხო პარტიის, ევროპის სახალხო პარტიის წარმომადგენლების მხრიდან გაჟღერდა. ჩვენ ვიყავით მზად იმისთვის, რომ ამომწურავი ინფორმაცია მიგვეწოდებინა მათთვის, მაგრამ სამწუხაროდ მხოლოდ ერთი წუთი, წუთნახევარი დაეთმო საქართველოს წარმომადგენელს იმისთვის, რომ ყოვლის მომცველი ინფორმაცია მიეწოდებინა, როგორც იმ კითხვებთან დაკავშირებით, რომელიც დაისვა, მათ შორის არჩევნებთან დაკავშირებით, მათ შორის იმ დემოკრატიულ პროცესებთან დაკავშირებით, რაც ქვეყანაში მიმდინარეობს.